BMG წარმოგიდგენთ. მარადიული ლტოლვა თავისუფლბისკენ განცდები, რომელიც წიგნის ფურცლბზე გადადის და იქმნება მკითხველის შთაგონების წყარო ნამდვილად ხაზგასმით მინდა ვთქვა. დრამატურგია, პოეზია და პროზა დღეს ნარატივით ერთიანდება. ნინია სადღობელაშვილი მწერალი სტუმრად 4 შაბათის გადაცემაში ნინია უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა თქვენ. მარადჩეულებრივად დადებითი აურის დატრიალებისთვის ჩვენ სტუდიაში, რომელიც ახლა ტელეეკრანებში გამოშვების დარწმუნებული ვარ და მეტად ინსპირირებულები გავაგრძელებთ სამუშაო გრაფიკს 4 შაბათისას. მადლობა, რამდენად კომფორტულად გრძნობთ თავს? ჩვენთან სტუდიაში კარგია, მახარებს თქვენი ჩართულობა ქალების ნარატივში, რომელიც გაგრძელდება სერიულად, ჩვენ ამაზე უკვე ეთერს გარეთ შევთანხმდით და მოვილაპარაკეთ. საიდან იწყება წერის სიყვარული? დავიწყოთ აქედან, იმიტომ რომ უამრავი თაყვანისმცემელი ელოდება თქვენს პორტფელს. მე მივიღე ამის დირექტივა, გახდა თუ არა პირველი ინსპირატორი თუნდაც ვაჟა ფშაველა, მაგრამ იქიდან გამომდინარე თქვენ ბავშვობიდან უკვე იყავით ჩართული მწერლობაში, ალბათ ვაჟა ფშაველა ოდნავ მოგვიანებით აღიქვით. მაინტერესებს ავტორისეული ხედვა მწერლობის. ვაჟა ფშაველა ალბათ ეს ის სახელია, ვინც ნებისმიერ ადამიანის ინსპირაცია ნებისმიერ დროსა და პერიოდში შეიძლება გახდეს. მაგრამ აი ამ შემთხვევაში მე არც ვიცი რა იყო ინსპირაცია იმისათვის, რომ წერა როგორც ასეთი, აი როგორც ჩვეულებრივი რამ, აი როგორც ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა, აი დილის აქტები, რასაც ჩვენ ჩავდივართ ხოლმე ადამიანები, ნებისმიერ. დილის შუა დღის თუ საღამოს? ესეთი რამე იყო თავიდანვე, აი ღრმა ბავშვობიდან არც მახსოვს ზუსტად როდის დაიწყო ეს ყველაფერი და ან რა იყო ის პირველი, ალბათ რაღაცა ეპიზოდები, რაღაცა სიუჟეტები, რომლებიც აღმძრავდნენ ხოლმე, რომ ეს ამას არ ერქვა რა თქმა უნდა და ეხა ძალიან ხალისობ ამ ყველაფერზე ასე რომ საუბრობ, მაგრამ ხო, აი თქვენი თავმჯდომობა ნებისმიერ დროს მაინც პირველ პოზიციაზე გაქვთ წამოწეული. როდის დაიწყეთ წერა და თქვენი განცდების გადატანა ფურცლბზე? კი, ეს სკოლის ასაკში იყო, ეს იყო ესეთი ინტენსიური რამ, თუმცა მე ამ ყველაფერში დამეხმარა ძალიან ის, რომ მე ჩავაბარე კულტურის ინსტიტუტში, იყო ასეთი სასწავლებელი თბილისში, არაჩვეულებრივი, დღეს ეხა თეატრალური უნივერსიტეტის მეორე კორპუსის შენობა არის ის და იქ იყო ეგეთი სპეციალობა ლიტერატურული დაოსტატების და ვახუშტი კოტეტიშვილის სახელოსნო ჯგუფში მოვხვდით, ძალიან იღბლიანი ადამიანი ვარ ზოგადად და აი ეს იღბალი მაშინაც დადასტურდა ამითი და 5 წლის განმავლობაში აი ბატონი ვახუშტის და არა მხოლოდ ბატონი ვახუშტის იქ იყო არაჩვეულებრივი პედაგოგები, აი 5 წელიწადმა პრინციპში გამყარა ჩემს თავში ის, რომ წერა ეს არის ბედის წერა ჩემი და ეს არის გზა, რომელიც მომეცა. ეს არის ძალიან ბუნებრივი რამ, ყოველგვარი პათეტიკის და რაღაცა ესეთი ამაღლებული ზედმეტი პასუხისმგებლობის გარეშე. და ეს გზა უნდა ვიცხოვრო და ასეც გაგრძელდა, ასე გრძელდება დღემდე და ძალიან გვახარებს უამრავ თაყვანისმცემელს თქვენი გზა პროფესიული. მე ძალიან მომეწონა ფრაზა იღბლიანი ადამიანი ვარ. იშვიათად თუ მოვისმენ ყოფით ცხოვრებაში ასეთ ფრაზას. ეს არის მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელი ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რჩევა დღეს ნარატივით, იმიტომ რომ რამდენსაც უფრო მეც ვიტყვით ასე და ვიგრძნობთ და შევიგრძნობთ ამ ბედნიერებას. მით უფრო მეტი პოზიტივი და ბედნიერება მოვა ცხოვრების გზაზე, ამის ნათელი მაგალითიც უკვე გვაქვს იმდენად დადასტურებულად თქვით თქვენი ფრაზა. როგორია შეგრძნება, როდესაც თქვენი განცდები უკვე სცენაზე გადადის? ფურცლიდან გადავიდეთ სცენაზე და დრამატურგიაზე. ხშირად ესწრებით სპექტაკლებს. საერთოდ აი ეს ჩემი პირადი დამოკიდებულება დრამატურგიასთან უნდა ვუმატლოდე და სულ მუდმივად ვარ მადლიერი ორი ადამიანის, ეს არიან ჩემი მეგობრები, ჩემი უფროსი მეგობარი რეჟისორი გიორგი სიხარულიძე და ჩემი ბავშვობის მეგობარი რეჟისორი, მსახიობი ივანე ხუციშვილი. აი რაღაც მე მათთან ერთად გავიზარდე, ასე რომ ვთქვათ და ბატონი გიორგი იყო პირველი, ვინც მენდოდა ჩემი აი ეს მაშინ ჯერ კიდევ ესეთი გაუწურთნელი და ესეთი შეიძლება ვიღაცისთვის არასანდო ნაწერები გადამაქცევინა პიესებად. საერთოდ გამარკვია რა არის პიესა, როგორ იწერება პიესა, რა არის დრამატურგია, რა ხელობა ასეთი, რა ტექნიკაა და რა ნიჭია კიდევ და მე ეს ყველაფერი მივიდა იქამდე, რომ პირველი სერიოზული ჩვენი ნამუშევარი იყო ბამბაზის 64 მოთხრობა, რომელიც გადავაკეთეთ პიესად და დაიდგა ქუთაისის ლადო მესხიშვილის დრამატულ თეატრში 2007 წელს და 10 წლის განმავლობაში ეს სპექტაკლი იყო ცოცხალი და აქტიური და ანშლაგით მუდმივად. უამრავი მაყურებლის ფონზე. მე აი ამ ყველაფერმა ესე მოიტანა ეს, რომ კიდევ ბევრ სხვა პროექტში მივიღე მონაწილეობა
სხვა თეატრის სცენაზე. ბევრი ჯილდოც მიიღეთ, მათ შორის და გაგრძელდა დრამატურგიაც ის ხაზი, რომელიც დღემდე აქტუალურია თქვენთვის და მაინსპირირებელი ასევე, როგორც პროზა და როგორც პოეზია. უსაზღვროდ თეატრი ეს არის ცალკე ადგილი აქვს. თეატრი ეს არის დიდი სამყარო, ეს არის ის სივრცე, რომლის გარეშეც საერთოდ კულტურა, როგორც ასეთი ვერ წარმომიდგენია და თუ კი ჩვენ საუბრობთ თანამედროვე კულტურაზე და იმაზე, როგორ უნდა იცხოვროს თანამედროვე მსოფლიო, აი თავისი ხელოვნებით და კულტურით, აი თეატრი არის ერთ-ერთი, რომელიც აუცილებლად სრულად განსაკუთრებულ ენერგიას მისცემს ამ კულტურას. მე ძალიან მახარებს, როცა ამ თემაზე საუბრობთ. ჩემთვისაც განსაკუთრებული ნიშა აქვს ცხოვრებისეულ და პროფესიულ გზაზე სწორედ თეატრს. ძალიან საინტერესოა მიმდინარე პროექტები. მე ყური მოკარი ეთერს გარეთ საინტერესო პროექტებს და სამომავლო გეგმებს, რომელიც უახლოეს დროს უკვე იგეგმება. ჯერ ერთი 2018 წელი მნიშვნელოვანია ჩვენთვის ფაქტორის წიგნის ბაზრობის კუთხით. მოდით ჯერ როგორ ვემზადებით ბაზრობისთვის თქვათ და შემდეგ უკვე სამომავლო გეგმები, რომელსაც ყური მოკარი და ვახსენე ეთერშიც. კი ბატონო, მართლაც 2018 არის ეს ისეთი წელი, რომელმაც აი ყველა ჩვენგანს მოუყარა თავი და რაღაცა მობილიზებულად რაღაც ყველანი ჩავერთეთ ამ პროცესში. 2018 წლის ფრანკფურტის ბაზრობაზე საქართველო წარდგება როგორც მასპინძელი ქვეყანა ამ სტატუსით. ეს არის დიდი პასუხისმგებლობა, დიდი გამოწვევა და ესეთი მნიშვნელოვანი შანსი საქართველოსთვის და არა მარტო ჩვენი ლიტერატურისთვის, არამედ ზოგადად ჩვენი კულტურისთვის და საერთოდ ჩვენი წარმოჩენისთვის. ამიტომ ყველა არის ჩართული თავის მხრივ ეს დიდი სამზადისი ამისთვის გამოცემლობის მხრიდან, თვითონ მწერლების მხრიდან. თავად როგორ ემზადებით? მეც აი რაღაცა ვუერთებ ჩემს ენერგიას, აი ამ საქმეს ყველაფერს, რაც არის დაკავშირებული ამ კონკრეტულ მოვლენასთან და მთელი წლის განმავლობაში იგეგმება ღონისძიებები სხვა ქვეყანაში, სხვა ქალაქში, გერმანიის და არა მხოლოდ გერმანიის და აი რაღაც მეტნაკლებად მეც ჩართული ვარ ამაში. გამოდის ანთოლოგიები ქართველი პოეტების და მწერლების შემადგენლობით, ასე რომ ვთქვათ და რამოდენიმე მათგანში მეც ვარ პროზაიკოსების ანთოლოგიებში. აი ესე ჩემზე რო ვილაპარაკო ხოლმე ისე ეს არის ის შემთხვევა, როდესაც ქართული ლიტერატურა უნდა წაიკითხოს თანამედროვე მსოფლიომ აი უფრო ესე მასშტაბურად, დიდი რაოდენობით და ძალიან მიხარია, ძალიან მნიშვნელოვანია როგორ წარმოვჩნდებით და რას მივაწოთ, რას წავაკითხებთ დღეს, როგორ წავაკითხებთ ჩვენს თავს. მე თქვენგან პირობა დავიტოვე, რომ ხშირად ესტუმრებით ქალების ნარატივს შესაბამისად წიგნის ბაზრობის შემდეგ და არაჩვეულებრივი მასპინძლობის შემდეგ ცხადია, შევაჯამებთ კიდეც ქალების ნარატივში სხვადასხვა მნიშვნელოვან აქცენტს, რომელიც დაისმევა 2018 წელს ჩვენთვის ლიტერატურის მიმართულებით. ფენტეზი ჟანრი ბოლო 4 წლის განმავლობაში. დიახ, 4-5 წელი. და უკვე მესამე წიგნზე მუშაობა. როგორ მიმდინარეობს როდის გველის მორიგი წიგნის პრეზენტაცია? პრეზენტაცია სავარაუდოდ ალბათ გაზაფხულის ბოლოსთვის, იმიტომ რომ მაინც კიდევ რაღაცები არის მოსაგვარებელი და წიგნად უნდა იქცეს ეს ყველაფერი, ხო და აი ეს გავიდა უკვე დაახლოებით 4 წელი, როცა მე ეს ჟანრი ჩემს თავში გავატარე, გავითავისე და საერთოდ დავიწყე მუშაობა უსაზღვროდ საინტერესო სამყაროში, სათავგადასავლო ამბების სამყაროში, ზოგადად ბავშვობიდან, ხო, აი ინსპირაციაზე რომ მითხარით, აი ბავშვობიდან ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე დიდი, აი რაღაც თავდავიწყება იყო აი ეს სათავგადასავლო რომანები და ეს ყველაფერი როგორც ეს ბავშვობის სიყვარული და ინტერესი, ხო, რაღაცნაირად აი აქ გაცოცხლდა და განძის თეატრი ესე ქვია აი ამ ციკლს, სერიას, ამ სათავგადასავლო რომანისას, რომელიც უკვე 2 წიგნი გამოვიდა ამ სერიით და მესამე ძალიან მალე ვიხილავთ და აი უხეშად რომ ვთქვათ, მთავარი მოცემულობა არის ქართული ფოლკლორი, ლეგენდები, მითები, ანდრეზები. რეალება ამ ჩვენს სამყაროში და ეს არის ვებერთელა სამყაროს ჩვენი მითოსი და ჩვენი ფოლკლორი, რომელიც ხშირ შემთხვევაში გაზავს მზამზარეულ სიუჟეტებს, ეპიზოდებს, ამბებს, პერსონაჟებს. ამიტომ ეს არის ამოუწურავი ჯერჯერობით წყარო, რომელსაც შეუძლია ნებისმიერი დაეწაფოს. მოგზაურებთ ამ არაჩვეულებრივ სამყაროში ნინიასთან ერთად, რომელსაც სამყარო ყოველთვის თან დააქვს და ახლა ეს ლამაზი სამყარო სწორედ შეიქმნა ჩვენთან სტუდიაში. კორეას მიდე შევეხო ბოლოს უკვე რეზუმირებისკენ მივდივართ დიალოგის იმედად რომ კვლავ გესტუმრებით ცხადია. საერთაშორისო ლიტერატურულ ფესტივალზე მიგიწვიეს. როდის? და სიხარული იყო ეს მნიშვნელოვანია, კი ბატონო. კი, ეს კორეაში, სეულში ტარდება, როგორც მომწერილში იყო უკვე მე-6
საერთაშორისო ლიტერატურული ფესტივალი და ოქტომბრის ბოლოს იქ ვარ მიწვეული მეც გამოცდილება ინტელექტი და ეს კორეის ლიტერატურული თარგმანის ინსტიტუტი ერთობლივად მუშაობენ ქართველი ავტორების ანთოლოგიაზე პროზაიკოსების და იმ ანთოლოგიაში ერთ-ერთი მოთხრობა არის ჩემი და ძალიან მიხარია რაღაც არის ალბათ მნიშვნელოვანია ნამდვილად ჩვენთვის საამაყო და მნიშვნელოვანი ძალიან ბევრი თემა დავიტოვეთ სასაუბროდ სამომავლო გადაცემებისთვის. ასე რომ შეუძლებელია კიდევ არ გიხილოთ თვალსაჩინო. პირობა დავიტოვეთ ნინია სადღობელაშვილი, მწერალი, დრამატურგი, პროზაიკოსი, ფენტეზის ჟანრის არაჩვეულებრივი ამთვისებელი და შემდეგ გადმომცემი მკითხველისთვის გვამოგზაურა ძალიან საინტერესო სამყაროში უკვე ქალების ნარატივის სერიალში. დიდი მადლობა სწორედ მას ამისთვის, იმ დადებითი აურისთვის და იმ პროფესიონალიზმისთვის, რომელსაც აფრქვევს დღითი დღე. ხვდებით მას კვლავ ცხადია ქალების ნარატივში.